შევჭარებ ადრიჯანი და რა ვქნა ახლა? რა უნდა ვქნე და უნდა აალაგო, კაცო, რას მეკითხები? ეგეც მიავალაგო, კაი რა, რა ამხელა კაცი, ეგ მეყოფა ბადრიჯანი? კაცო, დილიდან ხო ჩაის მეტი არაფერი არ ჩამცდენია კუჩში და კი ვარ აგერ ჩიტივი დავფრინავ. შენ მინდა რომ იტალიურ დიეტაზე გადამიყვანო? მაგისთვის რომ ვიცლი, კიდე მაგას იძახი, არა მცხვენია. კიდე მეც ადამიანი ვარ თუ რა, ვერ გავიგე. მართლა ამ ზეთიანმა აჯაფსანდანმა სასაფლაოში რომ მიდე სულ მეუბნებიან ზეთი ჩამოგდეს პირიდანო, რა შემრცხვა პირდაპირ რა არის? იმე ნეტა შენ ერთი მითხარი ვინ დადის საათობით კოსმეტიჩკასთან, ვინ იხვევს ტბებს და კიდე ეს ჩვენი შვილი ვინ უვლის ერთი გამაგებინე? და კიდე მე ვლაპარაკებ და კიდე რამე გაქვს შენ სალაპარაკო? სადაა ეს ჩვენი შვილი, სადაა? შენ გაგიხმარ მაგიენა როგორ იძახი კაცო, ბავშვი დილიდან გადახლილია. აქ დილით მუსიკაო, მერე ფრანგული და ინგლისურიო, მერე ესო ხელი სკოლაო, ბავშვი გადაიხადა და ეზოშია სათამაშო, რო იმე ეს. მაგისგან მაინც არაფერი არ დადგება, არა. რატო ვითომ? საკუთარ გამზრდელ მამას რო ეტყვის, ღორივით ჭამა იციო, მაგისგან რამე დადგება? იცი რას გეტყვი, ეგ შენი ბრალია, ბავშვს ცოტა სითბო და ალერტიც უნდა. ეგ არ არის, გაიგე? ეხ, ჩვენ საგვარეულოს ერთი ბიჭი რო ყოლობდა. ო შენ რა გინდა ეხლა რომ ინკუბატორი გაგიდგა არა სახლში? მაგას ვერ ეღირსები შენი ცხოვრების მანძილზე. აგერ ისა მე გათხოვებამდე ესეთი ვიყავი, აი სამაჯური მწვნებოდა აგერ წელზე და ეხლა როგორ ვარ და აგერ მადონა და იზოლდა რო არიან კიდე, კი არიან აგერ ქალიშვილებივი და ერთი ბავშვიც აღარ აჩენენ და მე როგორ ვარ ხო ატყობ ეხლა საათობით და კვირაობით დიეტას ვიცავ და როგორმე ის ძველი ფიგურა დავიბრუნე, მაგრამ არ მეღირსა არაფერი და კიდე მაგას მეუბნები. 10 წელია ჩვენს გვარს ბიჭი არ შესძენია. გვარი თითქოს ეხლა თქვენ პირდაპირ შთამომავლობა იყოთ ბაგრატიონებისა რა. შენ იმას და აღარ შემიძლია აღარ წავალ შხაპს მივიღებ კაი, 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 ყვედი ეს. ანდრიკა სად არის ჩემი ვაზი? სად არის ჩემი შვილი, ჰა? შენი დამპალი შვილი, ეგ არ გასახარებელი. სად არის? რა სიტყვა? სად არის? არ ვიცი მე მაგას არ სურს ჩემი ვაზი. რა გჭირთ? ვერ სად არის ეგ უნდა ჩემი სად არის? რა რას ქვია რა მინდა ჩემი ვაზკა, ჩემი სიცოცხლე კატა მომიკლა ეგ. რო და ჩემი სად რო არ ჩემი არ გადახარებ. ვინ არ ჩემი ჩემ ეხა დუშ იღებს. ჩემ არ ვიცი რა გაწმენდით ქალი. ვიცი შენ ახლა რას ჩემი რას გამომიყარე ქარი არ გაგახარე. ჩემი სანდრო არ არ ნორმალია თუ დროს არის მე თქვენ გიჩვენებთ. არ გაბატონი არ გაბატონი გაეთრი აქედან. გაეთრი აქედან. არ გაბატონი თქვენ მაგას. და იმას რა თქვენ იცოდეთ ვინ ვარ მე. ოი მე კი არ დედაკაცს დამიხედე, დედაკაცს დამიხედე, კაცო. ჩემს სანდრო გააკეთებ და ხო, მე ჩემი შვილია, ჩემი სანდრო, მაინც არა. ოი დაინაცალოს ერთი შვილი მყავს, მაგრამ აი არ ვიცი ორიგინალი და აი არ ვიცი რა მართლა. ოი მე დეგენერატ ერთი ამას დამიხედებ. მაგას მერე სახლში არ შემოუშვებ. არა, არა, არ შემოუშვებ. გამოხვედი ხო? არ დავინახო მაგ ვიღაცა. რა ყოფილი იყო რა იმხელა ახლა? რა რა თუ ვიღაცა კარი გაუღო. არ დავინახო. და გავკიჟდები! უყირი ხარ ნუ ამ ესე იცი იცი მე რა მივაკად რა. გამოვაცხა კაცო არა. ჩემი სანდრო მაგას გააკეთებ. რა ჩემი სანდრო ჩემი სანდრო მაგას არ გააკეთებ. არ გააკეთებ. არა რა. თქვენ რა აღარ მიძახა გამოვაცხა ე. არა მე არა შენ არ ჩუჩი როგორ იქნა ნამდეს? რა? ჩი რაც გინდა რა ეგეთი. არა ამისო და ხო ვერ გამოვხდი კიდევ მოგახსო კაცო რა ეს წამიჭირა რა კაცო რა მოგახსო სად მიდიოდი? სად? არ გასმოდა ხო არ მიდიოდი. არა მოდი და რაიმე არა გიჩვენე. შენ შვები გამოსულიყავი? სანდრო მაგას სანამ ჩავიქცი უკვე წასულიყავ. აი მე იმ დღეს არ მოვესწრო, როდესაც ჩემი სანდრო მაგას იკადრე. არა კი ვიცი. ვაიმე! აი ვაიმე! აი მიწა გამისხდეს და იქ ჩავა. აი მიწა გასხდეს და იქ ჩავარდე რა. რომ ჩემმა სანდრომ ეგ გააკვეთეს. აი ქოფაკები. დეგენე რა. ჩემ რა მინდა? კიდევ კაი, სანდრო ვერ გავს, რომ ვაიმე, რომ ის შენ გავდეს, თავის მექნებოდა მოსაკლავი. წე დაიკარგე შენიდან ახლა აღარ მინდა კაცო. შენ გასულთა. რატომ დამახრჩო კი რა ხარ, რა დამახრჩო კი რა. ვანაოდი, აი დამახრჩო. მილიციას უნდა გამოვუძახო. მე მაგ საქმეს მასე არ დავტოვებ. მე მილიციას, მაგ საქმეს ჩვენ მაინც გავაგრძელებთ. არ დავტოვებ მე მაგას მასე. არა ნახე, არა თან ნახე, კორები მისვია. არა ჩემო რა მასახე რომ დაუჭიანდეს. სად მიდიხარ მერე? კიდე ცოტი დაუჭიანი ყავდეს? არა, ჩემთვის ნერვიულობა ხო? დაწნარდი. დამშვიდი. დაწნარდი ეხლა, ხაი! დაწნარდი, დამშვიდი, დაწნარდი. კაი, თუ გინდა გავა, თუ გინდა წავა. თუ გინდა წავა. ვიყო? ნაოჭებზე იფიქრე, ნაოჭებზე იფიქრე, არ დაგიოჭი სახლი. სახელი დამიოჭიებ და ეს მე რამე შეიძლება ჯერ ახალგაზრდა და სახელი დამიოჭიებ. აი მე ვიღა შემომხედავს მე. აი მე ვიღა შემომხედავს მე ნაოჭიანი სახლი რომ მქონდეს. გავგეშნები ეხლა. აი მე ვაიმე, არა რა დამახრჩო მე სად მივდიოდი? ჩემ სანდროს ვერ მოუვლიდა. აი მე.